ძალიან ცოტა არის იმისათვის საჭირო რომ სიხარული მიანიჭო საკუთარ მოსახლეობას აი გუშინ ძალიან კარგი დღე იყო ჩვენი ქვეყნისთვის ორმა ჩვენმა საციკადულო ადამიანმა გواسახელა ამერიკაში ჩატარდა აი ეს კარგად მოხსენებად ტურნირი რომელშიც მიიღეს მონაწილეობა უცხოურში მსხoreმა კარტოელებმა და დღეს თელი და გუშინ სოციალური ხსელი აი მე თვალუშვილისა და თოფურიას ბზოლებით არის მოფენილი და მთელი სოციალურ ქსელში ვირუსივით წევდება მათი ორთაბზოლები. იცით ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმას, რომ ქვეყანა განიცდის დეფიციტს ძარმატებებისა, წარმატებებისა, ქვეყანათა აიღала ამდენი წარუმატებლობით და აი რააცა პატარა პატარა პოზიტივი, პატარა წარმატებაც კი, საკმაოდ დიდ ასახواس პოვებს ქვეყანაზე. სხვათა შორის, აი საფჯოთა კავშირის დროს, როდესაც თბილისის დინამო იგებდა თამაშებს, ეს ყველაფერი შემდგომში ასახواس პოვებდა აა იმ უამრავ საწარმოს, ფაბრიკის, ქარხნის შრომის უნარიანობაზე იზრდებოდა პროდუქციის გაბოშვება და იზრდებოდა ნაკოფიერება იმით რომ აი ეს წარმტებები პირდაპირ ასახავს პოეზია. დღეს ახლა, როდესაც ხოლო თუ არ ყოფिती მოედიდება ტელეეთერებიდან. დღეს მთელი ქართული მედია იმითი არის დაკავებული რომ აი რა ცუდები ვართ, ქართველი კაცი ბოძალადეა, ბოლოს საქართველოსში როარი გამოიлева კრიმინალი შეფთხობები, უცხოეთში ახორციელებენ გარკვეულ ინფორმაციის მოძიებას იყვილმე დანაშაული თუ ჩაიდინა არცat ისე არავინ არეკცევა საკუთარი ქვეყნის მოხალახეებს როგორც დასავლეთისგან მართული მედია საშუალებები და აქედან გამომდინარე ეხა თქვენ წარმოიდგინეთ აი ისიხარული რო კონდეს ჩვენ რა სიხარულიცაათ მაგალითად აზერბაიჯანელებს როდესაც ყარაბახი დაიბრუნებს აი წარმოდგენაც კი ზედმეტია რა რა დღეს ჩავარდება ხალხი იმიტომ რომ ეხა სპორტული შეჯიბრება რომელიც რაღაცა სადღაც იმართება და იქ ვინმე წარმატებას აღწევს კარგია მაგრამ ჩვენ გვინდა სუ სხვა წარმატებები სუ სხვა სიხარული რომელიც პირდაპირ ასახავს პოვებს ქვეყნის განვითარებაზე ეკონომიკაზე სოციალურ და ეკონომიკურ აგრესვე პროგრესზე და და სასიხარულოა ისიც რომ აი ქართული დროშები ფრიალებდა ერთ-ერთი თვასაცი რო იყო ისიც რომ აი დვალიშვილი ოდესაც წარმატებულად დაასრულა თავისი აი ეს ორთაბძოლა მარკ ცუბერბეგთან რომელიც არის Facebook-ის დამფუძნებელი რო Facebook-ი რომელიც ფაქტორივა ციხსაც გვიშრობ ჩვენ მივიდა და ცუბერბეგმა წარმატება მიულოცა და შემდგომ შეხვედრაც იყო ასევე აღსანიშნავია ესპანეთში მცხოვრები ქართველი თოფურია რომანმაც აი ეს არმატრებას მიაღწია მას შემდეგ ქართველებს მადლობას გადაუხადა ჩემს პატარა საქართველოს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ხარდაჭერისთვის ყოველთვის ჩემს გვერდით როდა გახართ მიყარხართ ყველანი გულში და ერთი სული მაქვს რომ ჩამოვიდე და გნახოთ ყველანი და ერთად ვიზეიმოთ ეს გამარჯობა დიახ, რუსთავიდან ვარ და მე ვნახე კადრები, როგორ ზეიმობდნენ ადამიანები რუსთავში ფილარმონიასთან იყო დიდი сцена, სადაც ადამიანებს შუაღამით შეიკრიბდნენ, ჩერকিდევდა, მთელი აი შეჯიბრების განალობაში ზეიმობდნენ ამ ყოველაფერს და ეს არის ძალიან საინტერესო, რომ ჩვენი მომავალი თაობა სწორედ ბაცე უნდა გაიზარდოს. აი თბილისში დღეს არის სურათები, აი კედლებზე გამოფენილი უკრაინელი ჯარისკაცების თუ უკრაინელი რაღაცა გმირების, მათი ჭკუით და რაღაცა gaurkveli ტიპის, ავანგარდულ სტილში შესრულებული რაღაც ნახატები და დრეს აი ჩვენ გვყავს გმირები, ჩვენ გვყავს წარმატებული სპორტსმენები, ლაშა талаხაძე, ბექაური, იგივე კულტურისა და საზოგადოებრივი რაღაცა გარკვეული სხვადასხვა სეგმენტის წარმომადგენლები, რომლებსაც აქვს მაღალი ავტორიტეტი ქვეყანაში. აი ამაც უნდა გაიზარდოს ეს და არა უცხოელ გმირებზე და უცხოეთისა და დაფინანსებული რაღაცა এনჯოების მიერ შემოტანილი რაღაცა ყalb ამ კომიტეტებზე ეხლა ხუმრობა იყით იყოს და ჩვენ, როდესაც ამ ადამიანების წარმადგენებებზე გელაპარაკებით, აქ არის აღსანიშნავი ის გარემოება, რომ ჩვენ დღეს გვაქვს პრობლემა ქueყანაში ნარკოტიკების, ასევე პროსტიტუციის, მამათმავლობის პროპაგანდასთან დაკავშირებით. კარგად მოგეხსენებათ უამრავი ადამიანი იხოცება ამ ნარკოტიკების დეზოდირებით და ღამის კლუბები არის, სადაც ადამიანები ხა კი არვეცი და ამდეგები ჩვენ გართობას და კლუბებს, მაგრამ ღამის კლუბები არისクセული, იმათრო მიკ რაღაცა საშიშელებები ხდება. დღეს ჯაზ საფცხოვრებაზე უდა იყოს აქცენტი გაკეთებული. და აი ესეთი ადამიანები, რომელსაც წარმატებებს მიაღწევდა, მე შეიძლება რეკლამირებას უწევ, მე ახალგაზრდობას უკვე მათაც 바ძავს რომ ისინი წარმატებული იყვნენ, მათაც რაღაცა მეახციო და შეიძლება დღეს წარმატებულად ითვლებოდეს ადამიანი რომელიც наркоტიკების პროპაგანდას ეწევა. ჯერ კიდევ აი საბჭოთა კავშირის პერიოდში, ოდესაც ეს ძველი ეპოქა იყო. აიქ ფიზკულტურის გაკვეთილი ოდესაც იყო, იმას თავის დანიშნულება გქონდა რომ ბავშვები თავიდანვე შეეოდნენ სპორტული რიტმს. დღეს სპორტული გაკვეთილები, საერთოდ ფიზკულტურის გაკვეთილები საერთოდ აბოღებული არ სკოლიდან ადრე ბავშვები დადიოდნენ სხვადასხვა სекციებზე სრულიად უფასოდ. დღეს ეს ამის ფუფუნება ბერს არ აქვს, რომ ფული გადაიხატოს. და ამიტომაც არის ამდენი დაავადებული ბავში, ამიტომაც არის შემდგომში რომ პრობლემები გვაქვს ჩვენ. და პლუს კიდე დაუმატოთ ამას ის ყველაფერი რომ არის ორგანიზაციები, პარტიები, რომლებშიც პირდაპირ ნარკოპროპაგანდისტები არიან და ჯარში წასვლას ეციდა ამდეგებიან ახალგაზრდებს, ესეთი არის გირჩელები. ისრაელში კაცად არის არიწლება ადამიანი თუ მას ჯარი არ აქვს გავლი და დღეს საქართველოში ჯარში მიდიან მარტო ადამიანები, რომლებსაც პატრონი არყავთ და, ну, პატრიოტები მიდიან, მაგრამ ძირითადად მიდის ის ხალხი, რომელიც თავს ვერ იხსნის ჯარიდან. მაგრამ არის ხალხი, რომლებსაც მართლა თავგანწირულად სამშობლოს სიყვარულით მიდიან, მაგრამ ძირითადად ესე არის, იმიტომ რომ მე არ მინახია, რომ აი ეს ჯარის თემა რაღაცნაირად მოიქוכოს, ისე რომ პოპულარიზაცია იყოს და სამშობლოს დაცვა იყოს გათანაბრებული. აღაცად უფრო скваранktan да უფრო дафасебули იყოს ис адамიანები, ვინც დღეს შერაგებულ ძალებში არიან. ამიტომ აეს ყველაფერი ძალიან საគួរადღებოა